ჩვენ განაცმოვის მე შეფასებას ამ თემასთან დაკავშირებით და დავასრულოთ. ჩემი აზრით აი ამ აქციებმა ყველაზე მეტად წარმოაჩინა ის, რომ რა არის ასე თქვა წითელი ხაზები არამხოლოდ სტუდენტებისთვის, არამედ ზოგადად ქართული საზოგადოებისთვის. და ეს წითელი ხაზი ასე თქვა გადაიკვეთა იქ, სადაც საფრთხე შექმნა საქართველოს პროდასალურ კურს. ამიტომ ეს ჩვენი ასე თქვა აქტიურობა სტუდენტების და სტუდენტების სურვილი, რომ გარკვეულწილად ჩვენი ხმა გამოგვეთქვა და დაგვაფიქსირებინა აზრი, ცხადია არ შემოიფარგლება მხოლოდ კანონის მიმართ, აი ამ კანონის მიმართ, ვინაიდან ხვდებით, რომ აი ამ კანონის მიღმა არის ბევრი სხვა რამ, რაც საქართველოს ევროკავშირთან ურთიერთობის გზაზე აფერხებს და ეგობება, ხო? ამიტომ ჩემი აზრით და ორგანიზაციაც და ის მოძრაობა, რაშიც მე და გიორგი მაგათ ვარ, თქვენი მოძრაობა არის სტუდენტები რუსული კანონის წინააღმდეგ. იყო აი ამ კანონის წინააღმდეგ მიმართული, თუმცა ცხადია აქ იკვეთება ის, რომ ჩვენ პროდასალურ კურსზე გვაქვს ასე ვთქვა გეზი და ამ მიმართულებით ცხადია მოძრაობის სახელი შეიძლება ეტაპობრივად შეიცვალოს კიდევაც, ხო? მიზნებთან და მოთხოვნებთან ერთად. და იქნება განხილვები, თუ როგორ შეგვიძლია ჩვენი რესურსები და მონდომება და სრული გარკვეულწილად.